მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვინც ჩემს არხზე შემოდის სტუმრის სახით, მათ შევახსენებ, რომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. გარდა ამისა, თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირი ჩართვის დროს თქვენ პირდაპირ ეთერში დასვათ, თითო-თითო შეკითხოთ ტაროსთან და მიიღებთ ინფორმაციას. ვაშასე, დღეს თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერი ასეთ თემაზე: რა ხდება თქვენს ზურგს უკან? Ну, ეს იგივეა, რაც რა უნდა იცოდეთ და რა არიცით. რა უნდა იცოდეთ და რა არიცით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო რაიდერი ამ თქვენს მდგომარეობას, ეხლანდელ მდგომარეობას. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ესე იგი, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? Ану, რა უნდა იცოდეთ და რა არიცით? რა ხდება თქვენს ზურგს უკან? ვნახოთ აბა, რა საკითხს ეხება ეს თქვენ ცხოვრებაში. Პირველი ვარიანტისთვის. Მოდით ნახოთ. პირველი ვარიანტი. ტარო იშლება საჯაროდ და ნუ გაასერიოზულებთ და ნუ დაპროგრამდებით ამ ინფორმაციით, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი და არ ჩეკპირდებით და არც გეუბნებით რომ დაიჯეროთ ბოლომდე, რამდენადაც ეს არის ყველასთვის. ეს არ არის პერსონალური ტაროს გაშლა. Упро зуст ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად, ინდივიდუალურად, რომელზედაც ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ, რა და როგორ. ესე იგი, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რა ხდება თქვენს ზურგს უკან? პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენთან ურთიერთობის აღდგენაზე, როგორ მოიქცეს, როგორ მოგიდგეთ, რა გააკეთოს, როგორ დაბრუნდეს თქვენთან, რაღაცას პიროვნება, რომელიც მზად არის, რომ თავისიანებიც კი ჩართოს ამ ურთიერთობაში, რომ რაღაცნაირად რჩევა მიიღოს თქვენთან მოსასვლელი აი ურთიერთობის აღდგენისთვის. როგორც ხედავ, ეს ეხება პირად ურთიერთობას. ვნახოთ შემდეგ. Упро дава конкретот информация ра хтеба. Пировнеба, რომელსაც უნდა, რომელიც ფიქრობს თქვენ ზურგს უკან, ისე რომ თქვენ ეს არიცით. მისი დარდი, ღრმა ფიქრები, ღრმა დარდი თქვენთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გეხებათ. თქვენ და ის მიმართავს თავის მეგობრებს, თავის ახლობლებს, შეიძლება მეგობარს, ახლობელს, როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში ის განიცდის. შეიძლება თქვენ არა, მაგრამ ის ძალიან განიცდის ამას. ნახოთ აბა დამატებითი ინფორმაციები. პირველი ვარიანტი. Первый вариант. Мимდინარეობს საჯარო გაშლა. ვიღაცა შეიძლება ენიშნოს ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე რეზონირდეს. მეორედ ამოვიდა, მეორე დასტაშიც ამოვიდა იგივე პიროვნება, ნახეთ. იგივე პიროვნება ამოვიდა, რომელიც პირდაპირ გზას გასცერის თქვენკენ, თქვენკენ, აი ენატრება ის ურთიერთობა. პირდაპირ აი თქვენკენ არის მომართული აი ეს მისი ყურადღება. თქვენ მისთვის როგორც
დედოფალი, როგორც ქალბატონი, როგორც აი რუსულ სიტყვას მოვიო, ბაგინია. გესმით? ბაგინია, ქალღმერთი, რაღაც აი ესე, მიუწვდომელი, რაღაც აი სიყვარულით სავსე. აი ესეთი გრძნობები იმალება ადამიანში, რომელიც თქვენ არ იცით, რომელსაც თქვენ არ გიმხელთ. მოდით ვნახოთ, იცით რა მაინტერესებს, ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ეს ადამიანი, იცით რა არის, აი უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ უნდა ისე, როგორც თვითონ უნდა. არ უნდა ხანგრძლივად, უნდა დროებით. სერიოზულად არ უყურებს ამ ურთიერთობას. გესმით? სერიოზულად არ უყურებს. აი თუ თქვენი მიზეზით, თუ თქვენგან იქნება უარ ყოფილი, იმ შემთხვევაში მას ელახება თავისი პატივმოყვარეობა და ის ძალიან განიცდის. შეიძლება ითქვას, მისი აი ეს მდგომარეობა არის მისი პატივმოყვარეობიდან გამომდინარე და არა ძალიან დიდი სიყვარულიდან. ეს უფრო არის პატივმოყვარეობა. მისი პატივმოყვარეობა არის შელახული თქვენგან. და უბრალოდ აი ამიტომ უნდა დაბრუნება. რაღაცა დროებითი ურთიერთობა, შეიძლება ითქვას, რაღაც გარკვეულწილად ეს ენერგოვამპირიც იყოს თქვენ ცხოვრებაში, იცით? ენერგოვამპირი. აი არის რაღაცა მაზოხისტური სურვილი თქვენს მიმართ, მაზოხისტური. უნდიხართ ისე, როგორც უნდიხართ. უნდიხართ დროებით, იმ პერიოდით, რამდენიც უნდა. გესმით? აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოდით ნახოთ აბა თქვენი მდგომარეობა, თქვენი მიდგომა ამ პიროვნების მიმართ. თქვენ რას განიცდით? თქვენ რას განიცდით? თქვენგან მოდის სიცივე. თქვენგან მოდის სიცივე და თქვენგან მოდის კონფლიქტი ამ პიროვნების მიმართ. ამ პიროვნების მიმართ კონფლიქტი. შეიძლება ითქვას ორი მაზოხისტი ადამიანი, თქვენც და ისიც. ერთმანეთს ჭამთ. თქვენი ერთად ყოფნა არ შეიძლება. მაგრამ თან ხიბლავთ, იცით, აი ესეთი მდგომარეობა, თან ხიბლავთ. თან რაღაცა ინტერესში ხართ, ინტერესში გაგდებთ, რაც უფრო ამწარებთ ერთმანეთს, უფრო გინდათ ერთმანეთი. აი ესეთი ურთიერთობა ჩანს. რაც უფრო ამწარებთ ერთმანეთს, უფრო გინდათ და უფრო მეტი ლტოლვა გაქვთ ერთმანეთის. ხო, აი ესეთი სიტუაცია პირველი ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ შემდეგ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს ტარო რაიდერი? მეორე ვარიანტისთვის, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რა უნდა იცოდეთ და რა არ იცით? აბა ვნახოთ, რომელ სფეროში ხდება და რა ხდება. ეს პირადი ურთიერთობა იქნება, კარიერა იქნება, თუ ოჯახი იქნება, თუ რა, რომელ სფეროში? აბა ვნახოთ, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? პირველი არკანი ზოგადად როგორ ხედავს? რა ხდება თქვენს ზურგს უკან? თქვენს ზურგს უკან შემოკარგო, ფრიად კარგი ამბავი ხდება, რაც თქვენ ჯერ არ იცით. თქვენ გელოდებათ პიროვნების მხრიდან შემოთავაზება, დაოჯახება და ერთად ყოფნასთან დაკავშირებით. ვნახოთ უფრო დაწვრილებით, უფრო მეტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და თქვენ ამას არ გიმხელთ. ამ პიროვნების გულშია ეს. ამ ეტაპზე ასია განწყობილი თქვენს მიმართ. შეიძლება ერთი თვის მერე შეიცვალოს ეს განწყობა, ეს განზრახვა თქვენს მიმართ, მაგრამ ეხლა ამჯერად ესეა. მეორე ვარიანტისთვის.
ნახოთ აბა როგორ ხედავს, უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო მეტი. რა უნდა იცოდეთ და რა არიცით? დიდი ბედნიერება ჩანს აქ. მინდა გითხრათ, მეორე ვარიანტისთვის არის სასწაული ბედნიერება. თქვენ დაოჯახება გელოდებათ. დაოჯახება გელოდებათ. არ შემიძლია რომ ეს არგანები თქვენ არ გაჩვენოთ. ეს სამი არგანი და აი ძირითადი კი, აი ძირითადი, რაც პირველი არგანი ამოვიდა, ეს პირდაპირ მნიშვნელობით დაოჯახება. დაოჯახებითი წამი გავასწორო, რომ საშუალება მოგცეთ დასკრინოთ და შეინახოთ. მაზოგ საინტერესებს რა აზრი აქვს დასკრინვაზე. როგორ არ აქვს აზრი ჩემო კარგო? თქვენ ამას რო შეინახავთ, ეს იგივე პროგრამაა. ინფორმაციული პროგრამა, რომელსაც თქვენ, ესე იგი, მე დააკვირდებით სათითა 4-ვე არგანს, რა ემოციებსაც დაბადებს, აი თქვენში რა ემოციებსაც წარმოშობს თქვენში. აი ისე წავა თქვენი ცხოვრება. გესმით? ეს არის პროგრამა თქვენთვის. პრიად პოზიტიური, პრიად ბედნიერი ღვთის მადლი, როიტყვე ღვთის მადლი არის აი ეს 4 არგანი. აი ეს. შეგიძლიათ მედიტაციაც კი ჩაატაროთ აი ამ არგანებზე, თითო-თითოზე. აი თითო-თითო აიღეთ, აი ესე, მაგალითად აი ეს. კარგად დააკვირდით. რა შინაარს ამოიკითხავთ აქედან? ეს არის მონეტები. ხედავთ ალბათ აქ ესეთი კაცი დგას, რომელიც მადლს გასცემს, ხო? რაღაც ქველმოქმედი ვით არის, ქველმოქმედი. და ეს არის კანონზომიერი. ნახეთ, ხედავთ, მართლმსაჯულების რაღაცა ესეთი სიმბოლო აქვს, უჭირავს ხელში. ეს არის კანონზომიერი. რასაც თქვენ იმსახურებთ, რაც არის თქვენი ბედი. ეს არის ღვთის მადლი ამ შემთხვევაში. აი ნახეთ, ეს პირდაპირ რაღაცა ახალი დაწყება, ახალი დასაწყისი, ახალი ბედნი, ახალი გზა. ყველა ადამიანი სხვადასხვანაირად აღიქვამს აი ამ არკანებს. თქვენ დააკვირდით, ჩაუღრმავდით ამ არკანებს, მის შინაარს და ნახეთ, ნაყოფიერება, სიხარული, ბედნიერება. ეს არის მეორე ვარიანტისთვის აი ესეთი ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. დაგვრჩა ჩემო კარგებო მესამე ვარიანტი. ზოგადად როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რაც უნდა იცოდეთ და იმ დროს არიცით, ხო? აბა ვნახოთ, რა ხდება თქვენს ზურგს უკან? ზოგადად ერთ არკანს ამოვიღებ. აი აქედან. რა ხდება თქვენს ზურგს უკან? რა ხდება? რაღაცა მოიჩქარის თქვენკენ, რომ ჯერ არიცით რა არის ეს. აბა ვნახოთ დავა კონკრეტოდ, რა უნდა იყოს ეს მესამე ვარიანტისთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი ინფორმაციას რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელი ინფორმაცია იქნება თქვენთან უფრო ახლოს. ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ და გარანტიას ვერ ვიძლევი და არ გაგიკვირდეთ რატომაც, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა. აი ამიტომ. და ვნახოთ აბა როგორ დააკონკრეტებს ახლა ტარო, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა უნდა იცოდეთ და არიცით. აბა ვნახოთ. თქვენს ზურგს უკან რა ხდება, რა იხლართება, რა ახალი ამბავი მოდის? ვნახოთ აბა რა მოიჩქარის თქვენკენ. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. აქაც ჩემო კარგო, დიდი ალბათობით არის ბედნიერება. თითქმის ტოლფასია ეს ოჯახის შექმნის, ესეც. აქაც ამოვიდა ძალიან ესეთი დაცვა,
დაცვა ენერგეტიკული დაცვა, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ და წარმოიდგინეთ ორმაგი დაცვა სხვა დასტიდანაც იგივე არკანი გამეორდა, აი ეს და ეს მეორდება, ნახეთ, ედავთ. ორი ერთნაირი არკანი ამოვიდა სხვადასხვა დასტიდან. ესე იგი, ეს კონკრეტულად ახლა მესამე ვარიანტისთვის მუშაობს აი ესეთნაირად, რომ ელოდეთ რაღაცა ბედნიერებას. ისევე როგორც მეორე ვარიანტში, აქაც არის დიდი პერსპექტივა დაოჯახების, ხაცა დიდი ბედნიერების და დიდი კმაყოფილების. აი ეს გელოდებათ თქვენ. ეს არის თქვენ ზურგსუგან, რაც არიცით და ეხლა უკვე გეცოდინებათ. და ეს პროგნოზი მოგაწოდათ თქვენ ტარომ. აი ამის, ამიტომ არის კარგი ტარო. ამიტომ მიყვარს მეც და ამიტომ გიყვართ თქვენც ტარო. ასეთ ინფორმაციებს გვაწვდის ხოლმე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა ხდება თქვენს ზურგს უკან, ანუ რა უნდა იცოდეთ დღეს და რა არიცით. დარო გაიშალა სამ ვარიანტად და მე მაგალითად ბედნიერი ვარ და კმაყოფილი მიღებული ინფორმაციით. ალბათ თქვენც გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება არის აუცილებელი, მithumetes როცა ასეთი ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. გამოხატეთ ეს ინფორმაცია, ეს არის აუცილებელი თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მოწონებაზე. აუცილებელი არის ტაროსთვის, აუცილებელი არის ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, ინფორმაციის მომწოდებლისთვის და ტაროს არქივისთვის, რომელიც ამ ყველაფერს ეხმარება და ხელს უწყობს. ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა ყველას თქვენ, ვინც მიყურეთ, ვინც მომისმინეთ, ვინც მიიღეთ მონაწილეობა ახლა ამ ჩვენს ტაროს საჯარო გაშლაში. და შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ამ კონკრეტულ შეკითხვებზე ინფორმაციას. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.